შეხვედრებს საუბარი იქნება ჩვენთვის პრიორიტეტულ და მნიშვნელოვან ყველა თემაზე. ისევე როგორც ორმხრივი თანამშრომლობისა და მრავალმხრივი ურთიერთობების კონტექსტში აქტუალურ თემებზე ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ვახტანგ მახარობელიშვილმა განაცხადა. ბუნებრივია შეხვედრებს საუბარი იქნება ყველა იმ პრიორიტეტულ და მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული. ისევე როგორც იმ თემებზე, რომელიც აქტუალურია ჩვენ როგორც ორმხრივი თანამშრომლობის კონტექსტში, ასევე მრავალმხრივი ურთიერთობების კუთხით. საუბარი იქნება არსებული პოლიტიკური დიალოგის კიდევ უფრო ინტენსიფიკაციაზე და ახალ შესაძლებლობების ძიებაზე. რა თქმა უნდა, ამავდროულად ძალზედ მნიშვნელოვანი იქნება, რომ ქალ ბატონი კანცლერი ადგილზე გაეცნობა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს, ისევე როგორც არსებულ სიტუაციას ოკუპირებულ ტერიტორიებზე.